60 წელი სცენაზე, ცოცხლობს რომ ითამაშოს. სცენაზე დგას, რადგან სცენა ანიჭებს ბედნიერებას. იგი 1922 წლის 12 ნოემბერს დაიბადა და ცხოვრების უდიდესი ნაწილი სცენაზე გაატარა. ხელოვნებას ადრეული ასაკიდან ეზიარა, მამა რეჟისორი იყო, დედა მსახიობი. უდიდესი ქართველი არტისტი ლეო ანთაძე, რომელსაც საქართველოს თეატრის ენციკლოპედიასაც კი უწოდებენ, 24 ნოემბერს ბოლნისელი მაყურებლის წინაშე საკუთარი შემოქმედებით წარსდგა. საათი და 20 წუთის განმავლობაში მსახიობმა მაყურებელს იუმორისტული მონოსპექტაკლი აგარაკი, ანუ ქვიშხური ესკიზები უჩვენა, რითაც საკუთარი ბავშვობა გაიხსენა. ქვიშხეთში ვისვენებდი ხოლმე, ხშირად ბებიაში ნირნაკაში მოგახსენე და იქ წელებ ზემაკ ჩანახატები. პატარა ბავშვი ვიყავი და იმათი კურიოზული ამბებს ხვევი და მე მათ ნაწარმოებს განვასახიერებ. თამაშობ ხასიათებში, მოძრაობაში ხდება ეს ფატული კითხვა სახეკერად, სპექტაკლის სახეა და ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია. მე ბავშვობიდანვე გატაცებული ვიყავი. როგორც თავად ლეო ანთაძე ამბობს, მას მსახიობობა ჯერ კიდევ საბავშვო ბაღში ნატო ვაჩნაძემ უწინასწარმეტყველა, რომელმაც მისი შესრულებული ექიმი აბიოლოტი იხილა. ის ბოლნისში არაერთხელ იმყოფებოდა მარჯანიშვილის თეატრის დასთან ერთად, თუმცა ამჯერად მისი სტუმრობა საქართველოს ეროვნული ფილარმონიის ინიციატივით ქვემო ქართლის გუბერნიისა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელშეწყობით მოხდა. ეს მე მინდა გითხრათ, საქართველოს მასშტაბით არის ეს ციკლი შეხვედრა, საიუბილეო შეხვედრები მსახიობ ლეო ანთაძესთან და რა თქმა უნდა, რომ არა ინიციატივა ჩვენი გამგებლის, რომ მასაც ბოლნისელებსაც ქონოდა ასეთი ბედნიერება წილად მასთან შეხვედრის, შეიძლება მოკლებოდა ისე როგორც ბევრი ქვემო ქართლის სხვა მუნიციპალიტეტი. სახიობი ბავშვობიდან ტრიალებდა ხელოვნებისა და მწერლების საზოგადოებაში. მისი ბებია ნინო ნაკაშიძე იყო. სწორედ ამიტომ მას არაერთი მოგონება აქვს მათთან. სცენაზე მან ნოდარ გუმბაძის, დემნა შენგელაიას, კონსტანტინე ველოშქიფანიძეს, აკაკი ბელაშვილისა და გურამ დოჩანაშვილის შესახებ შეგროვილი კურიოზული ამბები გაიხსენა და მათი ნაწარმოებებიდან ეპიზოდები ითამაშა. მაყურებლის წინაშე გაცოცხლდა საყვარელი გმირები. დიდი ბედნიერებაა, რომ ესენი ჩამოდიან ბოლნისში. გვაქვს საშუალება იმისი, რომ მათ მოусმინოთ. ეს არის არაჩვეულებრივი მსახიობი, ყველა ცნობილი არაერთი ფილმი და სპექტაკლიდან, ჩემი თაობა უმეტეს უკეთესად იცნობს მას, მაგრამ ახალმა თაობაც მათ უნდა გაიცნოს ის. სამოცი წელის სცენაზე დგომის აღსანიშნავად მსახიობი საქართველოს მასშტაბით მართავს მის მიერ დადგმულ მონოსპექტაკლს, ხოლო ქვემო ქართლში ის პირველად ბოლნის სესტუმრა, რის შემდეგაც მარნეულს, რუსთავსა და გარდაბანს ეწვევა.